შვილი იყო. რიგ გარეშე ხტომა პარლამენტში აქციის ფონზე მიმდინარეობდა. რუსთავის მე-16 სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მყოფი პატიმრის გიორგი ხურციძის ოჯახის წევრები ციხეში გაუსაძლისი პირობების შესახებ საუბრობენ. ხურციძის მამა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან შეხვედრას ითხოვს. იაშა ხურციძე ეკაბესელიას მოუწოდეს პირადად მოისმინოს ინფორმაცია მე-16 სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. Мы сейчас в Угзанде, что мы шли меунеба, что мы сектили тавасулеб, а шельняк схратве, сажелис, сам селихонда мы шли. Я год не сканонили удо, из Тхуло, сам, что канихилон мы сакме, да, что я год не сканонит, канта сулеб.